უხეში ძალიან მაშინ ესე მოიხსენიეს, რომლის ლიდერიც და წამყვანი მოთამაშეც არის გია რაფავა, რომლის მოედანზე ყოფნაც გუნდის თითოეულ მოთამაშეს გარდაქმნის მგლებად, მხოლოდ თუ გია რაფავა მოედანზე არ არის, ისინი არიან ცხრები, ნუ რა თქმა უნდა ეს იყო ცოტა ჭღალებში ნათქვამი და არავითარ შემთხვევაში შეურაცხყოფას არ გულისხმობდა ჩვენი მოთამაშეებს, მაგრამ ხალხს უსვავდა გია რაფავას მოედანზე ყოფნის მნიშვნელობას გუნდი როცა თამაშობდა. შეიძლება საქართველოს ნაკრებს დასამახსოვრებელი იყო ზიმბაბვეში ჩვენი გამგზავრება და ზიმბაბვეს ნაკრებთან თამაში. ეს იყო 91 მე მგონი, ჩემი პირველი თამაში იყო საქართველოს ნაკრებში და ყველაფერი ძალიან ისეთი ემოციური იყო და ყოველთვის უფრო მაგ პერიოდში ვცდილობდი, რომ ჩემი საუკეთესო მხარე მეჩვენებინა ყველასთვის, რომ ადგილი დამემკვიდრებინა აგრებში და როგორც ჩანს ეს მე შევძლო იმ პერიოდში. ამ ვიქტორიას ჰარარედან რომ მივდიოდით ვიქტორიის ჩანჩქერზე, წაგვიყვანეს მატარებლით და ნუ საღამო ღამე არის, კუპეში მძინავს და მე მაღვიძებს რაღაცა მელოდია და იმდენად რითმული იყო აი ბლუზის ვარიანტში, რომ იმდენად რითმული იყო, რომ ყური მიუგდე და მეთქი წავალ ნახავ, მეთქი რა ხდება, მეთქი და რაც უფრო ახლო მივდივარ სიტყვებს ვგებულობ და ეს სიტყვებია, ესე იგი ე ზიმბაბვე, აა ზამბია, ეს მოურავა ბაჯი, საშა დაჭყებია და ესენი ზიად და ზანგულიკები გარშევა, ესენი ამ სიტყვებს ამბობენ და ისენი ამ სიტყვებს რითმს და მელოდიას. ხო გეოლები, არა კუპედა რო უსმენდი იყო ბლუზი რა, რაღაცა მაგარი ისეთი მოსასვეთი და ახლოს რომ მივედი ესენი და 91 წელს მე და ცხონებული ბადრი მეფობიშვილი ჩავედით საფრანგეთში, პარიზში. მაშინ თამაშობდი ეს პარიზის კლუბი იყო ASPTT. ახლა ძაა ეს პირველი ქართველი საბჭოთა კავშირზე არგაცილებული რაღაცა და უცებ პარიზში ჩნდები და ოფიციალური რაღაც კონტრაქტი თამაშით, რაღაც პასუხისგებლობა მეტი და დამოუკიდებლად გიწევს ცხოვრება რა და ცოტა ისეთი იყო უცნაური რაღაცა, მაგრამ ნუ მალე მაინც შევეგუე ამას. ზღვათაშორის ყოველთვის აი ნუ წარმატებულად დავიწყე ასპარეზი, იქაც დავიკვიდრე ჩემი ადგილი. მაგრამ რაღაც ნახევარმა სეზონმა რო გასტანა, მე ჩამოვედი საქართველოში ეს ახალწლო შესვენებაზე, სამწუხაროდ აქ დაიწყო სამოქალაქო ომი და უკან აღარ გამიშვეს, ვიზა აღარ მომცეს. მიუხედავად იმისა, რომ ეს კლუბი მეხვეწებოდა, ჩამოდი იქნებ მოახერხო რაღაცა, მაინც ვერ მოხერხდა ჩემი წასვლა უიზობის გამო. 95-ში წავედი ოჯახთან ერთად ლონდონში საცხოვრებლად გადავედით და როცა კლოდ სორელი ჩამოვიდა საქართველოში ამ ნაკრების საწვრთნელად, მან მიმიწვია ერთ-ერთ კლუბში, შატოღონაღი ჰქვია, აი გორი წელიწადი იქ ვითამაშე. Ну ამ შატოღონახში ესე სამხრეთ ფრანგები უფრო ისეთი თბილი ხალხი არის, უფრო მეგობრულები, ძალიან კარგად მიმიღეს და ну კარგი ურთიერთობა მქონდა. ის ორი წელიწადი ახლა ვიყავი წლის საუკეთესო მოთამაშე ორი წლის განმავლობაში. მაგრამ ერთადერთი ის რაც მახსოვს ნეგატივური, სუფჩხუბობდი. სულიყო ჩხუბი ყოველ თამაშზე და ერთი ესეთი ირონიულად მახსენდება, რომელიღაცა გუნდის ახალი აღარ მახსოვს ჩამოვიდა ჩვენთან და ბურთი მიჭირავს, აი უნდა დავეცე მიწაზე, რომ დავამიწო. რაღაც მიწიდან შეიძლება ვარ ერთი 20 სანტიმეტრი დაშორებული და უცებ ვიღაცის თითი ცდილობს, რომ თვალში, ვიღაცა ცდილობს, რომ თითი თვალში მატაკოს ან რაღაცა, რომ ესე იგი ბურთი არ დავამიწო. ხო და აი ამ თვალის იმაში რომ არის ჩალიჩი, ეს თითი დავიჭერე და
მოვაჭავე გაიგერე. დაიწყო კივილი, იმავს აჯი ფიცს ვაჭავენ და რაღაცა და ნუ ეს ჩაწყნარდა ეს სიტუაცია. რაფო საფრანგეთში თამაშობდა და ერთ დროს მეტროთი მიდიოდა ვარჯიშზე რა და ამ მეტროში რაღაცა გაჩერებდა და შევიდა სამი არაბი. რომელმაც ნუ ვაგონი აიკლეს ესე ვთქვა და ნუ ყველა შეაშინეს რაღაც მიყუშულები იყვნენ ეს ფრანგები და რაფო თავისთვის იდგა რა და რატომღაცა ერთ-ერთმა არაბმა ამოარჩია რა თვალში ეპატარავა თუ არა არ ვიცი რა და იქ რა მოხდა აღარ გეტყვით გაჩერებაზე ის ვიცი რომ ეს სამი არაბი ხოხვით გავიდა ვაგონიდან რა ესეთი შემთხვევებიც იყო ესე რომ მაგარი ვაშკაცი იყო რა რაფო თამაშის დროსაც და თამაშს გარეთაც რო ვიწყებდი თამაშს მაშინ გია უკვე кай მოთამაშე იყო მთელი ბავშვობა უყურებდი როგორ თამაშობდა მის მაგალითზე ჟდებოდა ბევრი და მე ბედნიერება მქონდა რომ კლუბშიც და ნაკრებშიც რამოდენიმე თამაშზე ერთად ჩამეტარებინა გიასთან და ჩემთვის დიდი პატივი იყო ეს ასე დიდ მოთამაშესთან ერთად თამაში გია პირველ რიგში არის кай ადამიანი ძალიან კარგი მეგობარი დღემდე кай მეგობრები ვართ მიუხედავად იმისა რომ ჩემზე უფროსია და იყო ზემოთ ენერგიული და ძალიან ესეთი მაღალი კლასის მოთამაშე, რასაც ყოველი ნაკრების თამაშისას აჩვენებდა და ასე ვთქვათ, ლიდერი იყო ჩვენი ნაკრების. ეს ნუ ცოტა ისეთია ჩემი სახელობის თასი შეუქმენი, სადაც მივეცი ამ ჩემ რაღაც სურვილს გასახანი რომ ყოველწლიურად ჩავატარო ეს ასპარეზი, სადაც დასავლეთ საქართველოს დაეჭიდება აღმოსავლეთ საქართველოს დავარქვიან თას ბ5-ის თასი. ჩემი ინიციალები გავაერთიანე და ხუთ ნომრად თამაშობდი და ნუ მოკლედ მინდა რომ ეს დიდი ასპარეზი დაუთმო დასავლეთსაც, აღმოსავლეთსაც, მივცე ამათ ის გასახანი რომ ყველა წარმატებულ რეგბის მივცემის საშუალება რომ თავი წარმოაჩინონ. თასი შექმნა გია ჯაფარიძემ, ჩვენმა ცნობილმა მოქანდაკემ, ქართველმა ყოფილმა მორაგბემ და ეს ხელი ბურთით არის სიმბოლო აუჩი ბურთის მოგების, რაშიც აგრეთვე უბადლო ოსტატი იყო. გია და ძალიან სიმბოლურია რომ ეს თასი თამაშდება დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს ახალგაზრდებს შორის. ეს თასი არის საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი მორაგბის და ძალიან კარგია რომ ბავშვებმა ამასაკიდანვე იცოდნენ ვინ იყვნენ მათი წინამორბედები, ვინ იყვნენ ის ვარსკვლავები, ვინც საქართველოს მოუტანა დიდება და გამარჯვება. გია რაფავას სახელი ქართული რაგბის ისტორიაში უდავოდ ოქროს ასოებით არის ჩაწერილი. აი დღემდე მოდის რეგში იცით როგორ სიყვარულით მოდის ყოველ დღე თამაშებზე რაღაცა ხო სულ ჩვენთან არის სულ ჩვენთან ტრილებს უყვარს არ არის ისე რომ მოვიდა მაგალითად თავისი გააკეთა და წავიდა არა იგივე ახლა ვატოს ამბავი ავიღოთ გუშინ სიხარულით აღარ ვიყავი რა რო ავი გაზეთი გავშალე და რაფა ვატო რო ახსენეს რო პროვინციის ნაკრებში მოხვდა კაცო იმაში აფრიკაში, სამხრეთ აფრიკის პროვინციის ნაკრებში. მოხდა ეს პატარა ბიჭი, ნუ დიდ ნაკრებში კი არ მოხდა, თავის ტოლებში მოხდა, მაგრამ მანამდე იყო 50 ქართველი იყო იქ ჩასული და ვერანც ვერაფერში ვერ მოხდა და ეს როგორ ჩავიდა ეგრევე ნაკრებში აიყვანეს. ვატო პირველად რომ მივიყვანე რეგზე იყო მე მგონი 8 წლის. და პირველივე თამაშიდან გამოვიტანე დასკვნა რომ მეთქი ეს ბიჭი რეგს ითამაშებს რა. ესე იგი ერთი სული მაქვს როდის დაიწყებს თამაშს რა, როდის გამოჩნდება. მაგრამ რაღაც მოხდა წაიყვანეს იქ, მაგრამ ისე ცუდი არ არის, დიდი სკოლაა კაცო. დიდ სკოლას გაივლის და მე ალბათ აღალაპარაკებს თელ საქართველოს რა და თუ არ ჩდები მე მგონი თელ მსოფლიოს. ისეთი მონაცემების ბიჭია რა ეს. ახლა რაც შეეხება ჩემო ჯას, როგორც მე მგონი ყველა ჭეშმარიტი ქრისტიანისათვის, ოჯახი არის უმთავრესი რამე. როგორი წარმატებულიც არ უნდა იყო, როგორი ბიზნესმენიც არ უნდა იყო, მე მგონი ოჯახი ეს არის შენი ნომერ პირველი საკითხი. ჩემი მეუღლე ჩემთვის არის უსათნოესი ადამიანი, ჭეშმარიტი ქართველი დედა. და აი როგორიც წარმომიდგენია, როგორიც უნდა იყოს ქართველი მანდილოსანი რა. აი ჩემთვის ჩემი მეუღლე არის ნამდვილად ყველაფერი.
მოკლედ ეს არის სიბერეში მიღებული ძღვენი. ორი ბიჭი მყავს, რომელთან ძალიან ისე ვარ. ცოტა მკაცრად. აღზნელი მყავს ესე ცოტა მკაცრად, მაგრამ ეს არის ქალბატონი ანა, რომელიც რასაც უნდა იმას გუშვება ჩვენ. მიდი, ნებისმიერი სურვილი კმაყოფილდება. მამორია უნივერსიტეტში ჩასაბარებლად ვემზადებოდი და მარტის პერიოდში არ დადეგებში გავიპარეთ სულ ერთი კვირით ბაკურიანში და ესენც ერთ სასტუმროში მოვხვდით და ეზოში ვზივარ, ჩემ კონსპექტებს კითხულობ და რაღაც აშინელი გუნდა ხდება, უცებ მიბრუნდი რაღაც ერთ აივანზე ხუთნით განაკლები ან სიცილით რაღაც. მერე როგორც მეუბნება, რომ გადავწყვიტე, უცებ რაღაც გონებაში მომივიდაო, რომ ეს ჩემი ცოლი უნდა გახდეს. რა ესე სულ შორიდან. აი ესე შეიქნა იმ საღამოს რაღაც დამპატიჟოთ. ესე შეიქნა ჩვენი ოჯახი, სულ მალე, რაღაც 6 თვეში ამამბის მერე. ნუ უკვე 20 წელია ძოქმარი ვარ და რაღაც უძღვებით ამ ოჯახს, ვიზრდებით ნელ-ნელა. ესე ეს ჩვენი შუათანა გიორგია 11 წლის ყოფს. ხან საქართველოშია, ხან ინგლისშია, მაგრამ ძალიან უნდა რომ აქ იყოს საქართველოში და ნახოთ შეიძლება 1-2 წლის მერე ჩამოვიდეს და რამდენიმე წელი აქ ისწავლოს. უკან როცა ჩალონჯი რაღაცა ლონდონ აირიშ არ ვიცი ქართულად როგორ თქვა, მაგუნში კიდე უნდა გავაგზავნო ისე თამაში. Ну, მინდა мама ჩემისავით მაგარი გამოვიდა რა, რაბისტი. მაგრამ ჩემი შობლები რა თქმა უნდა ამბობენ, რომ მოყვარული გავხდები რა, არა ნამდვილი. მე ეს უნდა დაამტკიცო ახლა შენ. თუ გინდა რომ მაგარი გამოხვიდე, უნდა ბევრი ივარჯიშო, ხო? ხო. ვარეგვის კარიერაში ღვთისგან მოცემული რაც მქონდა, ალბათ მარტო მაგით შევძელი, თუ მივახციე რამის, აი ჩემი თვითონ რომ დამემატებინა, შეომეტებინა, ეს ალბათ უფრო ნაკლებად იყო. ახლა ჩვენ ცუდ პერიოდში მოგვიწია რეგბის თამაში, იმიტომ რომ ჩვენ როცა თამაშობდით რეგბი მაშინ იყო მოყვარული სპორტი და ახლა გადავიდა პროფესიონალიში და დღევანდელი გადმოსახედიდან მარტო ის რომ აი ღმერთმა რაც მოგცა მაგის საკმარისი აღარ არის პროფესიონალიზმი, ინდივიდუალიზმი, საკუთარ თავზე მუშაობა, დახვეწა, სად რა გჭირდება ეს დღეს უკვე ეს ძველი რეგბით, დღეს მე რო უყურებ ხოლმე რეგბს, ჩემი მე რო თამაშობდი იმ დონიდან უკვე დიდი განსხვავება არის და აქედან გამომდინარე უფრო მეტი ინდივიდუალიზმი არის საჭირო და აი მე რასაც ხედავ ჩემ საკუთარ შვილში, ჩემსგან განსხვავებით მას აქვს ეს ინდივიდუალიზმი, მას აქვს ეს პროფესიონალური ნიჭი, რომ თავის თავზე იმუშაოს, შეუძლია წავიდეს ინდივიდუალურად რაღაცა დახვეწოს, უკვე პროფესიონალი ჯარისკაცივით იზრდება რა და ჩვენ პერიოდში თითო ორორა იყო, ვინც ამ ეტაპებს ლახავდა. ეხლა რა შეეხება დღევანდელ ჩვენ ნაკრებს, რომლებიც მიდიან ზელანდიაში, წარმატებას რა თქმა უნდა უსურვებ, უსურვებ ყველაფერს კარგს და მინდა რომ აი სიმართლე რო ვთქვა, 81 წლის მერე, როდესაც დინამო თბილისმა მოიგო თასი, იმის მერე მე აი ეს შეგრძნება, ეს გულშემატკივრის შეგრძნება აღარ მქონია. და დღეს კიდე აი გამოჩნდა ეს ორი სპორტის სახეობა, რეგბი და კალათბურთი, რომელიც გამოვლენ მსოფლიო არენაზე და რომლებიც აი მოგცემენ იმის საშუალებას, აი გულშემატკივრის შეგრძნების საშუალებას, რომ ჩვენ აი გულშემატკივროთ, ვიამაყოთ რაღაც ჩვენი ქართველობით, ნუ ნაკრების წარმატებით და ასე შემდეგ და მინდა მათ როგორც კალათბურთელებსაც ისე რეგბისტებსაც უსურო წარმატება. არის დამარცხებაც არის, რა თქმა უნდა, არის როგორც გამარჯვებაც ისე და მარცხით, მაგრამ ხანდახან ღირსეული დამარცხებაც კი დიდ სიამოვნებას და დიდ კმაყოფილებას განიჭებს. და მე ჯერა მათი წარმატების და ღმერთ მათნას რომ მათ მოეტანოთ მთელი საქართველოსთვის, ქართული გულშემატკივრებისთვის ის სიხარული, რაც მე გამიცადე 1991 წელს.